მოგესალმებით ეთერში გადაცემა „კვირის აქცენტი“. ვაგრძელებთ ჩვენს მომდენო ეპიზოდს, სადაც ვეცნობით პოლიტიკურ პარტიებს და მათ საარჩევნო პროგრამას წინასაარჩევნოდ. ჩვენი მომდენო გადაცემის სტუმარი გახლავთ ივერი ბალახაშვილი, ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის პოლიტსაბჭოს წევრი. მოგესალმებით ივერი, მადლობა რომ სტუმრობთ. მადლობა თქვენ შესაძლებლობისთვის. მადლობა. ივერი, მოკლედ, პირველ რიგში გვინდა რომ შევაფასოთ განვლილი 4 წელიწადი. გვაინტერესებს რა არის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები, მოვლენები, რაც ჩვენს ქვეყანაში მოხდა და მიიღო მართლმა გუნდმა, თუნდაც ადებითი, თუნდაც უარყოფით. რა გახსენებათ მოკლედ, რა შეგვიჭამოთ მოკლედ ეს გასული პერიოდი? სამწუხაროდ მხოლოდ ერთადერთი დადებითი მახსენდება, როდესაც პირველად ჩააგდეს რუსული კანონი პირველი მინისტროს, ვანტის საქციების დროს. სხვა პოზიტიური ამ პარლამენტის მოქმედებასთან და გადაწყვეტილებებთან დაკავშირებით არაფერი მახსენდება. პირადად მე პირიქით, ეს პარლამენტი თავიდანვე იყო ეს გაყალბებული არჩევნების შემდეგ, იქ შარლ მიშელი, ბევრი მოლაპარაკებები და რა თქმა უნდა მთავრობის მიერ არაერთი გადაგდება ოპოზიციის მიმართ, თვითონვე რო გავიდნენ ამ შარლ მიშელის შეთანხმებიდან. შემდეგ იყო აქციები, დარბევები ეს რუსული კანონის პირველი ნაწილში, შემდეგ დაპირება რომ მეტჯერ აღარასდროს შემოიტანდნენ და რომ წელს უკვე რაც ნახეთ, აგერ უკვე მიიღეს ეს რუსული კანონი და არაერთი დამაზიანებელი კანონი ასევე. მადლობა. ჩემი შემდეგი კითხვა არის, რა განასხვავებს თქვენს პარტიას და გაერთიანებას სხვა გაერთიანებებისგან? ძალიან დიდი ისტორია აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ახლა უკვე ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას. საზოგადოებას ახლავს ბევრი შეცდომაც, ბევრი კარგიც და დღემდე ასე ვთქვათ აქტიური განსჯის საგანი არის ვთქვათ თქვენი გაერთიანება. რა არის დღეს, რასაც თქვენი გუნდი წარმოადგენს და რატო არის თქვათ ის გუნდი, რომელსაც მოქალაქეებმა მხარი უნდა დაუჭირონ? მომდევნო 4 წლის განმავლობაში საქართველოს პარლამენტმა და მთავრობამაც უნდა იზრუნოს, რომ ისევ დავახლოვდეთ ევროკავშირთან, გაიხსნას მოლაპარაკებები და შემდეგ უკვე რაც შეიძლება მალე გავხდეთ ევროკავშირის წევრი. ამ ნაბიჯების გადასადგმელად, რა თქმა უნდა, უამრავი კონტაქტი აქვს პარტნიორი და სხვადასხვა ქვეყნიდან თანხმობა საჭირო, რისი რესურსიც ჩვენს პარტიას აქვს, განსაკუთრებით რა თქმა უნდა გამოსაყოფია მიხეილ სააკაშვილი, ჩვენი პარტიის ლიდერი, რომელსაც უამრავი პარტნიორი, მეგობარი და თანამოაზრე ყავს როგორც მთელს ევროპაში, ასევე მთელ მსოფლიოში და ასევე უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ ვართ ევროპის ყველაზე დიდი ოჯახის, ევროპის სახალხო პარტიის EPP-ის წევრები, რომელიც წარმოადგენენ უმრავლესობას, მართოთ პარტიას ევროპარლამენტში და ესეც ძალიან დაეხმარება ეს ყველაფერი საქართველოს იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე გადავიდეთ მოლაპარაკების ეტაპზე და ასევე მალე გახდეთ ევროკავშირის წევრები. მადლობა. არერთი საზოგადოებრივი კვლევის შედეგები იხილეთ ყველა პერიოდში, რომლებიც თქვათ ვაჩვენებს რა მხარდაჭერა აქვს პარტიებს. აი, რა არის თქვენი თქვენს არსებული ინფორმაცია და როგორ განწყობებს ხდებით ყოველდღურად მოქალაქეებისთან საუბრისას, რამდენად არის თქვა გაზრდილია შემცირებული თქვენი პარტიის მიმართ მხარდაჭერა და ზოგადად თუ შეგვიძლიათ თქვა პროცენტული რაოდენობაზეც ვისაუბროთ, რამდენ პროცენტზე ელოდებით საშუალოდ? მომდევნო პარლამენტში დღევანდელი ოპოზიციური პარტიები და თუ განვიხილავთ, ყველაზე ფართოდ რა თქმა უნდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობა იქნება წარმოდგენილი პარლამენტში. ჩვენ დარწმუნებულები ვართ, რომ პროევროპული ძალები გამარჯვებენ ამ არჩევნებში და ერთად კოალიციურ ხელისუფლებას შექმნიან და დაამთავრებენ ამ რუსულ ორბიტაზე ყოფნას და ქართულოცნებას და ქართულოცნების ხელისუფლებას. და მოსახლეობის განწყობები, როგორ? მოსახლეობის განწყობები, რა ვიცი, უკვე თვეებია ყველა რეგიონში ჩავდივართ, სოფელში, ქალაქში და ასე შემდეგ. სულ პოზიტიური და რაღაცა გამომხნევებელი და ქართულ ხალხს უნდა ევროპა. ეს არაერთხელ გამოჩნდა, ეს ყველა კვლევაში ჩანს, რომელი კვლევაც არ უნდა ავიღოთ, რომ 80-85% საქართველოს მოსახლეობას უნდა ევროპა. შესაბამისად არის განწყობებიც საარჩევნოდ. საინტერესო არის ქართულ კარტიაზეც როგორ საუბრობთ, რა არის თქვა ქართული კარტის ფარგლებში თქვენი პროგრამა მინიმუმი და რა არის თქვა კარტის გარდაც თქვა ის პროგრამული ნაწილი, რასაც ფიქრობთ, რომ თქვათ მიღწევადი მომდევნო ერთ წელში და თუნდაც 4 წელში? ნაციონალური მოძრაობა ერთგულია პრეზიდენტის კარტის. უბრალოდ ჩვენ არჩევნებამდე ორიენტირებულები ვართ ბოლომდე ამ არჩევნებზე, რათა 26-ში საღამოს ჩვენ ვიზეიმოთ გამარჯვება, ევროპული მომავლის გამარჯვება. 27-დან კი აქტიურად ჩავერთვებით უკვე ამ მოლაპარაკებებში ჩვენს პარტნიორ თქვათ პარტიებთან, ასევე პრეზიდენტთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა ჩამოყალიბდეს ეს ტექნიკური მთავრობა და როგორ უნდა განხორციელდეს სხვადასხვა
რეფორმები, რომელიც სწრაფად დაგვაბრუნებს ევროპის გზას. Რაც შეეხება პროგრამა მინიმუმს, ანუ ამ კარტის მიღმა, უშუალოდ პროგრამასთან დაკავშირებით, ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაფერი მიდის იმასთან დაკავშირებით, რომ როგორც კი ახალი ხელისუფლება დამტკიცდება პარლამენტის მიერ, უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად მალე გაიხსნას მოლაპარაკებები ევროკავშირთან, ასევე ჩვენი დაპირება პირველ რიგში ეს პენსიონერებთან, რომ ეს კაბალური საპენსიო სასხები აუცილებლად უნდა განულდეს, ასევე გაიზრდება პენსიები პირველ რიგში, ასევე გვაპირებთ, როგორც თქვა ძალიან ჭიხაში მუნიციპალური ბიუჯეტით განვახორციელებთ უპასუხოების პროგრამა, ასევე იქნება ეს მთელ საქართველოზე უკვე სკოლებში, ხო? კი, კი, სკოლებში და ნუ პროგრამაში, რაც გვიწერია, ყველა ძირითადი თქვა პუნქტი აუცილებლად მაქსიმალურად მალე უნდა იყოს განხორციელებული. მადლობა. აი, ევროკავშირი ახსენეთ და ხო, საკმაოდ რთულ ვითარებაშია დღეს ქვეყანა და დიდი გამოწვევაა, თქვა, ის დეფაქტო შეჩერებული გაწევრიანების პროცესი, ხო, რაც არის დიდი მიზანი, ხო? რა კონკრეტული ნაბიჯები გესახება, თქვა, სისტემური ცვლილებები, საკანონმდებლო ცვლილებები, აი, რა ჭირდება დღეს ქვეყანას იმისთვის, რომ არ მხოლოდ დაიძრას ეს პროცესი, არამედ დაჩქარდეს? თუ აქამდე ჯერ კიდევ იმ ესეპარებოდა საქართველოსში და საქართველოს მოსახლეობაში ეჭვირო რაღაცა, როგორც ქართული ოცნება ამ მომენტში იტყუება, რომ ევროპისკენ მიყავს ქვეყანა, დღეს ევროკავშირის ელჩის და საფრანგეთის პრეზიდენტის განცხადების შემდეგ დარწმუნებული ვარ, უკვე აღარავის ეპარება ეჭვი ამაში. და რაც შეეხება, როგორ უნდა დაუბრუნდეთ იმ გზას, რომელზეც იყო ეს საქართველო და რომელიც საქართველოს მოსახლეობას უნდა, როგორც კი არჩევნების შემდეგ შეიკრიბება ახალი პარლამენტი, კოალიციური მთავრობა იქნება, რომელიც, ну, რა თქმა უნდა, მთავარი მიზანი ზუსტად ეს იქნება, რომ დაუბრუნდეს ევროკავშირის გზას, დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირიც, ну, ამას მოველის აშკარად მათი განცხადებებიდან და მეორე დღესვე დაიწყება იმ გზას დაბრუნება, რომელიც საქართველოს იყო და უფრო დასტრაფებულად გააგრძელებს გზას. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეს მავნებლური რუსული კანონი, ну, რაც 3-4 დღე დაჭირდება, თუ როგორც არის სამი მოსმენა, რომ გაუქმდეს და ასე შემდეგ, ყველა კანონ საკანონმდებლო ჩარჩო მოწესრიგდება ისე, რომ რაც შეიძლება მალე გავხდეთ ევროკავშირის წევრები და გაიხსნას მოლაპარაკებები. მადლობა. აი, საინტერესო არის ვისთან აპირებთ თანამშრომლობას და სატკაძის თქვენი წითელი ზღვარები. ბევრი პარტიისგან მოგესმენია, რომ თქვათ არასდროს ექნებათ, თქვათ, არც კოალიცია და არც თანამშრომლობა ნაციონალურ მოძრაობასთან. თქვენ როგორ ხედავთ ამ პროცესს? იმიტომ რომ კოალიციური ხელისუფლება და კოალიციური პარლამენტი წარმოადგენელია თანამშრომლობის გარეშე, ხო? ვისთან გამორიცხა და ვისთან უფრო მეტად გაქვს თქვათ იდეური თანხვედრა? ჩვენ განვიხილავთ თანამშრომლობას ყველა პარტიასთან, ვისთვისაც ევროპული მომავალი არის მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა გამორიცხულია იმ პარტიასთან თანამშრომლობა, რომლისთვისაც რაღაც მომავალი ასოცირდება და მიდის რუსეთისკენ. დღეს, ასე ვთქვათ, გვაქვს საპარლამენტო არჩევნები, თუმცა თვითმმართველობის არჩევნებიც გველოდება კიდევ ერთ წელიწადში. მოგიწევთ ასე თუ ისე თანამშრომლობა ადგილობრივ თვითმმართველობებთან, იმიტომ რომ არ გვაქვს რეალური დეცენტრალიზაცია, ვთქვათ, თვითმმართველობებში, ხო? როგორ აპირებთ იმ თვითმმართველობებთან ურთიერთობას და თანამშრომლობას, რომლებიც დაკომპლექტებული არიან ქართული ოცნების მიერებით და საკრებულოებში უმრავლესობა პრინციპში უმეტესად ქვეყნის მასშტაბით აქვს ქართული ოცნების? ევროპულად ვაპირებთ, როგორც ჭეშმარიტ ევროპულ სახელმწიფოს შეფერება, როგორც ევროკავშირის წევრებში ხდება ხოლმე, არის სხვა ცენტრალური ხელისუფლება, სხვა თქვა რეგიონალური ხელისუფლება, სხვა, ну, სადაც არის თქვა რეგიონალური ხელისუფლება, ასევე მუნიციპალური ხელისუფლება, შეიძლება სხვა პარტია იყოს და შესაბამისად ჩვეულებრივად თანამშრომლობა როგორც ხდება ეს ევროკავშირის ქვეყნებში ზუსტად ისე. აი, ხშირად გაგვიგია, რომ არსებობს შიში, რა თქვა, მას ვისაც აქვს ადაპტირება, შეიძლება თქვა განსხვავებული პოლიტიკური შეხედულების მქონე ადამიანები დაჭაგროს, ხო? აი, არის თქვა რაიმე საფუძველი იმისა, რომ ამ ადამიანებმა თქვა იფიქრონ, რომ თქვა შეიძლება მათ ემორჩილებოდეთ რაიმე სახის საფრთხე. არაფერი მსგავსი, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის გამოწყული, ეს ერთმანეთზე, რასაც ხელისუფლება პოლარიზაციას, დაძაბულობას და მსგავსებს ცდილობს, ხალხს რო აპირისპირებს, უნდა დამთავრდეს 27-ში დილიდან, უკვე უნდა გავეკოცოთ ახალ საქართველოში და ყველა ერთად ვიზრუნოთ იმაზე, რომ საქართველო უფრო განვითარებული იყოს, უფრო წინ წასული იყოს, უფრო მეტი შემოსავალი ჰქონდეს თითოეულ ჩვენს მოქალაქეს, ბედნიერი სიბერე ჰქონდეთ ჩვენს ბებიებს, ბაბუებს და ასე შემდეგ.
შენს თავადობინ წარმომადგენელი ხარ სამცხე-ჯავახეთის მიწის. აი, ვახეთ აქვს თქოს გაერთიანებას რეგიონის განვითარებასთან დაკავშირებით. არის ძალიან მეორე გამოწვევა, რომელსაც ყოველდღურად ხვდებიან მოქალაქეები და ბევრი გამოწვევა იქნება მძიმე, რომ მოქალაქეებს აიძულებს რომ დატოვოს ქვეყანა და წავიდეს ემიგრაციაში. აი, როგორ აპირებთ ამ გამოწვევების მოგვარებას და როგორ აისახება თქვა ეს კეთილდღეობა, როდის აისახება რეალურად მოქალაქეებს? რას ფიქრობთ, რა გეკმაყოფილებთ? ძალიან საინტერესო კითხვაა. ნამდვილად უამრავი პროექტი იყო 2012-მდე, ასე ვთქვათ, დაწყებული, რომელიც ბოლომდე, ზოგი ბოლომდე ვერ მივიდა, ზოგი უბრალოდ მხოლოდ დასაწყისი მოესწრო. ამ შემთხვევაში უნდა ადგილზევე უნდა შეიქმნას ის დასაქმების შესაძლებლობები. მაგალითისთვის შემიძლია მოვიყვანო, გეგმებოდა ტერმინალის გაკეთება, რომელიც მხოლოდ მარცვლეულის ტერმინალია ამ მომენტში გაკეთებული, რომელიც მეორე შახტასთან, კი, რომელიც ფაქტობრივად ადგილზე შექმნი და ბევრი გარშემოყოფის სოფლისთვის დასაქმების საშუალებას. მაგალითად შემოვიდოდა თქვა ტრაილერები, რომელიც თქვა გადავიდოდა ეს ტრაილერები უკვე მატარებელზე და საქართველოს კინიგრაში წავიდოდა და საქართველოს ბიუჯეტში ეს ფული. ასევე თქვა, როდესაც თურქეთში უნდა გასულიყო რაღაც, მეორე შახტამდე მოვიდოდა მატარებლით და ამის შემდეგ მოხდებოდა ამის გატანა უკვე ექსპორტზე თუ უბრალოდ თურქეთში. აგრეთვე, ნუ რაბათის პროექტი მეორე ნაწილი რეალურად დასამთავრებელი შეიძლება ითქვას. ასევე უნდა აღნიშნო, რომ ქართული ოცნების მაჟორიტარ დეპუტატი ამბობდა 2016 წელს არჩევნების წინ კოპაძე, რომ აი ჩვენო აუცილებლა და იმას ვიზავთ, რა ქვია, მივხედავთ, დავასრულებთ რაბათ მთლიანად, რაღაც მეორე ნაწილს და აბანოს გულის ხომ ალბათ თუ ამ მთლიანი უბანი, ასე რომ ვთქვათ, როგორც ვთქვათ მარცხენა უბანი და არა ციხე, ხა? აა, ხო, ანუ უბა თვითონ ციხეს აქვს იქით ამხარეს დარჩენილი რაღაცა ნაწილი, ასევე აქ აბანოები და ასევე უბნის დარჩენილი ნაწილი, რომელიც ნუ ნახევარი მოესწრო, ფუძოდ მესამედი მოესწრო და მესამედი დანარჩენი ორი მესამედი ვერ. და ნუ კიდევ ბევრი პროექტი, მაგალითად როგორც კი ნუ 12 წელი ვერ დაასრულეს ეს გზა, გზარზმა ხულო, რომელიც ავტომატურად ერთ-ერთ ცენტრალურ გზას მეორე ცენტრალური გზა გახდება ბათუმისკენ მიმავალი, რაც ავტომატურად ამ გზის გვერდზე მყოფ სოფლებისთვის გააჩნს დამატებით დასაქმების შესაძლებლობას. იქ იქნება რაღაც მაღაზია, საწყობი და ასე შემდეგ. დასავლეთ საქართველოში მსგავსებს ბევრს ხედავთ. ეს შესაძლებლობა იქნება და მთელს ადიგენის და ახალციხის რაიონს მაგალითისთვის. ნუ სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ მოხდა, ვერ დასრულდა ეს გზა ჯერ კიდევ. იმედია, როგორც კი შეიძლება ხელისუფლება და ეს ტენდერებთან დაკავშირებული, არ ვიცი რა მაქინაციებია, როგორც გახსოვდება, ძალიან მალე დასრულდება ეს გზა და მიეცემა ჩვენს მოსახლეობას, რომ დამატებითი შემოსავალი მიიღოს. მადლობა, ეს ხართ ჩემ ბოლო კითხვა. ჩვენს მაყურებელს და მსმენელს შევახსენებ, რომ სტუდენტ ყავდა ერთიანობა ნაციონალური მოძრაობის პოლიცაბჭოს წევრი იურერი ბარახაშვილი, საუბრობდით ერთიანობის წინასაარჩევნო პროგრამაზე. მადლობა, დიდი ზრუნვისთვის, წარმატებებს გისურვებთ. აი ხართ, დიდი მადლობა.